მოგესალმებით ძურფასო ტელემაყურებლებო დინამო არენიდან სადაც დღეს გამართება ვიტალი დარასელიას სახელობის საერთაშორისო ტურნირის ფინალური მატჩი მატჩი რომელშიც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან დინამო კიევი და ალკმაარი წინა ტურნირის გამარჯვებული რომელმაც ამ სეზონშიც მოახერხა ფინალში გასვლა ძალიან საინტერესო წარიმართა მთელი ტურნირი ჯგუფური ეტაპი ორი გზავნიან ბურს წინ და შეიძლება ახლა ხიფათი შეიქმნას კიეველთა კართან კარგი მომენტია ვანდერ ნიჰინგია ბურთი ჩევიდა საჯარიმოში და კარგად თამაშობს ახლა დანიელ ხონ თამაშობენ ახლა კიევის დინამოს ფეხბურთელები შეიძლება კარგი შეკონტროშეტევის გახორცელება შევიდა საჯარიმოში და ძალიან ცოტა და ბურთი კარგი ას მოახერხებს ახლა ჰოლანდიელი პასი ფლანგზე შეიძლება ჩაწოდება კარგად თამაშობს ახლა აზალკმა არის მცველი ნიჰინგი ჩაწოდება საჯარიმოში მიიღო ფიფეროხლუ ბურთი დარტყმა და 1-0 ანგარიში გაიხსნა ბრავო ალკმა არის კაპიტანს მოახერხა გოლის გატანა აი გახარებული სამწვრთნელო შტაბი და ფეხბურთელები შესანიშნავად ითამაშეს ახლა აი ამაზე საუბრობდი ვაკო პირველ ტაიმში როცა თქვი როგორ აღნიშნავენ ეს გუნდები გოლებს ხო ყველა ერთად რამხელა სიხარულია ბრავო მართლაც ალკმარს ბრავო იმის გამო რომ მეორე ნახევარი გუნდმა დაიწყო უკეთესად უტევდა და მშვენიერი შეტევაც გამოუვიდა საბოლოოდ ნახოთ კიდევ ერთხელ და არაერთხელ ეს მომენტი ესეთ ჩაწოდება რბილი პასი საჯარიმოში ძალიან ისე მარტივად მიაღებინა ეს ბურთი ფიფერულოს და მეორე ნახეთ ყველაფერი ძალიან კარგად გააკეთა გუნდის კაპიტანმა მიიღო ბურთი ცალი ფეხით მეორეთი დაარტყა და შანსი არ დაუტოვა კიელელთა მეკარეს იგებს ის ალბათ ვინც უნდა იგებდეს და ვინც უფრო გამოცდილია აი ამ ტურნირზე ზედიზედ მეორეთ ალკმარი თუმცა ჯერ საკმაოდ დიდი დროა და ტრიბოში ეცდება ჩაწოდებას კიელელთა 11 ნომერი ძალა ხელში აქვს მას როგორც ჩანს საკმაოდ შორს გაგზავნა ბურთი აი შანსი კიევის დინამოს დარტყმა და გატანა ბრდა ანგარიში ვინ თუ არა მეშვიდე ნომერმა ნადოლსკიმ იაროსლავ ნადოლსკიმ გაიტანა თავისი მორიგი გოლი ტურნირზე გაატანა ბრდა ანგარიში 1-1 ძალიან საინტერესო წუთები გველოდება ბრავო ნადოლსკის ეს არის მისი მეხუთე გოლი უკვე ამ ტურნირზე და შესაბამისად იაროსლავი ბომბარდირთა დავაში ერთპიროვნულად დაწინაურდა აი კიეველი ფეხბურთელები როგორ აღნიშნავენ გოლს შესანიშნავად გამართლა საბოლოოდ გიორგი უნდა თქვა დაგშვება აქ საჰაეროთა ბრძოლა მოიგო დეროგანმა საბოლოოდ ბურთი ვერ გამოიტანა როშემ და ნადოლსკიმ ანგარიში გაატანა ბრა მეს ბეიკერმა ვეღარ შეძლო გუნდის გადარჩენა აზალკმა არის კიევის დინამო 1-1 ამასობაში კელვინ რემი დიუფრე ამზადებს ცვლილებას მოედანზე შემოვა პირო ნიმე აბა ნახოთ პირველი დარტყმა ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია შემტევი თუ მეკარე ფრანკენი ემზადება შეუძლია უკვე დაარტყას ბრამს და ნახოთ ვინ აჯობებს აი ძალიან კარგი კადრი ფრანკენი გამორბენი დარტყმა და განგარიში გაიხსნა 1-0 აზალკმა არის დაწინაურდა კი ბატონო გაიტანეს პირველი პენალტი ჰოლანდიელებმა ძალიან კარგი დარტყმა იყო ძლიერი გამოიცნო მორგუნმა კუთხე მაგრამ აღება ვერ შეძლო ვინ მიდის კიევის დინამოდან პირველი პენალტი შესასრულებლად რა თქმა უნდა ეს არის ნადოლსკი ტურნირის ბომბარდირი რომელზეც კი გითხარი რომ აგერ ტრაბზონსპორთან 11-3-იანი აცლა და ნახოთ ახლა რა სიზამს მეს ბეიკერი და იაროსლავ ნადოლსკი ერთმანეთის წინააღმდეგ აბა გამორბენი დარტყმა და შეასრულა აქ ნადოლსკიმ არანაირი კითხვის ნიშანი 1-1 ბრძოლა 2-2 რადგან 1-1 იყო ძირითად დროში გათანაბრდა კვალ ანგარიში ფიფეროღლუ გუნდის კაპიტანი აი გუნდის კაპიტანი ნახოთ რა სიზამს ბევრი რამ არის ახლა მასზე დამოკიდებული დღევანდელ შეხვედრაში მოახერხა ფიფეროღლუ გოლის გატანა ალკმა არის 10-იანი ეცდება დაჩაგროს ვალენტინ მორგუნი ფიფეროღლუ გამორბენი დარტყმა და ანგარიში 2-1 ხდება ბრავო და პენალტი დაარტყა ფიფეროღლუ ამის აღება არ მხოლოდ მორგუნისთვის მე მგონი ნებისმიერი მეკარისთვის შეუძლებელი იქნებოდა როგორც ჩანს ძალიან მაგრად მოემზადნენ გუნდები 11 მეტრიანების სერიისთვის იმიტომ რომ ფინალია და ეხა ფედრომ დასრულდეს საფეხბურთო მატჩი ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენაა ასე რომ ნავარჯიშები არიან აშკარად ისინი მაქსიმ ზავჰოროდნი კიდევ ერთი შემტევი კიევის დინამოსი ის იყო ცენტრალური თავდამსხმელი ამ შეხვედრაში ბეიკერი მის წინააღმდეგ დარტყმა და მანაც გაიტანა.
ორივე გუნდმა 2-2 11-ტრიანი დაარტყა და ზუსტად შეასრულეს რაც თავარია. ვასკო ნიჰინგი ძალიან აქტიური ჰოლანდიელი, რომელმაც ფლანგის კიელთან ფლანგის მცველებს მოსვენება არ მისცა. ნახოთ როგორ შეასრულებს 11-ტრიან საკმა არის გარემარბი. ძალიან კარგი იყო მართლაც მთელი თამაშის განმავლობაში. მარცხენათი ურტყამს ისიც. ნიჰინგი გამორბენი დარტყმა და აცდა ბურთიკარს. არიყო გოლი, როგორც ჩანს არიყო. ხარიხას შეეხო ბურთი. არც ვადეჩკოლეს არ მიუცია სასტვენი. როგორც ჩანს არა, არ ჩაიცვლება რა თქმა უნდა ეს გოლი, კარგი იქნება გამეორებით ამის ნახვა. რეალურად ალბათ არ უნდა გადაეკვეთა ბურთს მოედნის კარის ხაზე უფრო სწორად. აბა ვნახოთ. ძალიან ცოტა დააკლა რეალურად ბურთი. ვერ დავინახეთ სადეშობა, არა უშავს, ჯერ ვნახოთ. კიევოლთა 11 მეტრიანი რომან ბოდნია. ცვლილებაზე შემოსული ბოდნია დაარტყამს 11 მეტრიანს. ბოდნიას დარტყმა და 3-2. გადიან კიევოლები წინ. საინტერესო იქნება ნიჰინგის 11 მეტრიანის გამეორება. მანამდე ალკმაარს ერთ-ერთი ბოლო შანსი აქვს. უნდა გაიტანონ ეს პენალტი ყველა ვარიანტში. კიევის დინამო მიუახლოვდა ტიტულს. მეორე ნომერი გემელი, ფონს ჯოი გემელი წავიდა პენალტის შესასრულებლად. აბა ვნახოთ. გამორბენი დარტყმა აცილა. მეორე პენალტი ვერ გამოიყენეს სალკმა არის ფეხბურთელებმა. ჯერ სიხარული ადრეა, თუმცა ძალიან ახლოს არის კიევის დინამო გამარჯვებასთან. წავიდნენ უკვე საზეიმოდ, მაგრამ საბოლოო პენალტი აქვს კიევის დინამოს დასარტყმელი. ჯერ არაფერი დამთავრებულა, უნდა გაიტანოს ეს 11 მეტრიანი ივან დეროგანმა, რომელიც ასევე შესვლაზე შემოვიდა და ყველაფერი დამთავრდება. ცუდი დარტყმა იყო ძალიან, ყველაზე ცუდი ამ სერიაში. ივან დეროგანი, რომელიც ძალიან აქტიურობდა კიეველთა ფორვარდი, შეეცდება დაასრულოს 11 მეტრიანების სერია და ვიტალი დარასელიას სახელობის საერთაშორისო ტურნირი კიევის დინამოს მოაგებინოს. დეროგანი გამორბენი დარტყმა და 4-2 კიევის დინამო ვიტალი დარასელიას სახელობის ტურნირის გამარჯვებულია. აი სიხარული, აი ჩემპიონი, ახალი გამარჯვებული ყავს ვიტალი დარასელიას სახელობის ტურნირს. ალკმაარისგან ფასი გადაიბარა კიევის დინამომ. ვიულოცა გიმაჩი, ვიულოცა ანდრეი ანინკოს და კიევის დინამოს აფეხურთელებმა დაიმსახურეს ნამდვილად ჩემპიონობა. ნახეთ, ნახეთ ჩვენ